ბევრი ვიფიქრე ძალიან, თუ რა პასუხი გამეცა შენთვის მხცოვანო პოეტო, დღეცა ვფიქრობდი ღამეცა როს დავაფირე სიტყვის თქმა, უცებ თავზარი დამეცა სიტყვა მოსული სათქმელად, ენიდან მომწყდა გამექცა დავღონებულ ვარ ძალიან, თითქოს სახკარი დამექცა რა და რა ღმერთი გამიცხრა მარგალიტების მფლობელსა რომ თავის უშნო ენითა ვერას ვაგონებ შობელსა ბულბულისათვის გალობა და უცუნია რომელსა მარგალიტების მფლობელი ენას ახმარობს ხონედა და როცა მარგალიტს თესავს ან თუ აგებს ხორედა მაინც ის არის რაც არის თორები მოაშორეთა იქნებ მე ჩემმა ენამა სამშობლო დავაღონეთა ხდები შევკვეცეთ ოცნებას დავამხეთ დავამონეთა უარგისობის მიზეზი მშალობა არის სწორედა მოძღვნილი არის მთის მიერ ჩამოტანილი ქარისა რატომ არ გუობს არ ვიცი ამ რამს ბუნება ბარისა აქაც ხომ ქართველები ვართ ხვავილი აქაც ხვავისა ხათად ხავსალოცავ ხათად მთიელ სამშობლო თავისა და ენა მთისა სიმტკიცით მსგავსია კლდისა სალისა იქნება კლია არ ვიცი ამ ლომ სინაზე ქალისა ამისთვის დასაგმობია კაც ასაღები წყალისა კაცი მეტყველი მგრძნობელი ცხოვლა დამხელი თვალისა ამგვარი სამბის მოწამე შევდრიკე და უმუნჯდა ლამისა მაინც წინ მივალ მაინცა არ მეშინიან შარისა გულს მისვენია ხატა და ენა მთისა და ბარისა მე არც ერთ კილოს არ ვძუნობ თუ აქ ქართველის გვარისა მოტაღვანე ვარ ხოვლისა იმათ თბილის და მცარისა სხვა რა მაშინებს ისავს თქვათ დამხშობი მზის და მთვარისა სამშობლოს და მომხობელი და გამომჭრელი ქარისა შობს რომ იმაზე ვიდიროთ მუდამ ქმელი ვარ ამისა ნუ შეგაშინებს დარგავნებს თიდა მღვირილი ხარისა თიდა მღვირილი ხარისა სჯობს რომ იმაზე ვიდიროთ მუდამ თქმელი ვარ ამისა ნუ შეგაშინებს დარგავნებს თიდა მღვირილი ხარისა თიდა მღვირილი ხარისა